გაუჩერა და ეუბნება რომ გოგის და გოგონების დამოკიდებულება იცით თქვენ ეხლა ყველამ და არა ხო და გაუჩერე და თქვენი კარგი გოგონა ქოჩაში არ უნდა იდგესო და დაბრძანდით სად მიდიხართ წაგიყვანთო. იმ გოგომ უთხრა ვერ წამიყვანთო რატოო და ძალიან შორს მივიდივარო სად მიდიხართ? ბათუმშიო დაჯექიო ამას მივიყვან სახლში და წაგიყვანთ ბათუმში. და წაიყვანა ბათუმში. და ხო წავიდა საღამო ხანი იყო. დილას 6 საათზე ჩამოვიდა ბათუმიდან და მოვიდა ჩემთან. და დაიძინა, მთელი ღამე არ ეძინა და რო დაიძინა, ნუ მე მივხვდი რომ სამსახურში ვეღარ დავიდოდი, იმიტომ რომ არ უნდა დამეტოვებია თვითონ. და მოულოდნელად დილის 6-ის ნახევარზე იწყებოდა ჩვენი მთაბარის რადიოში ჰანგები და მიყვარდა ხალხური სიმღერების მოსმენა და ჩავრთე. ჩოხატაურული გურულები მღერიან რაღაც გურულ სიმღერას და ბანს ამბობს ვლადიმე ბერძენიშვილი და ისეთი ბანი თქვა, რომ გამაჟრიალა სასწაული და აი გოგიას გაეღვიძა აი ამ ბანზე. წამოხვდა და ვინ არის ეს გიჟიო მეუბნება და მაშინ დავაფიქსირე რომ არაფერი ამ ქვეყანაზე არ აღვიძებდა სიმღერის გარდა..